ჯავახეთში ჩვენ ხვდებით ათასობით ადამიანს, რომლებიც დღეს მოქალაქეობის გარეშე არიან დარჩენილები და მათ ეს ძალიან მძიმე პრობლემებს უქმნის, არამხოლოდ პოლიტიკური მონაწილეობის კუთხით, არამედ სოციალური მოწყობის კუთხითაც, იმიტომ რომ ამ სტატუსის არ ქონა მათ ბაზისურ სოციალურ და ჯანდაცვის სერვისებს და წვდომას უზღუდავს. ჩვენ სოფლებში ადგილობრივები გვიყვებიან, რომ მოსახლეობის შრომისუნარიანი კაცების 60-70% სწორედ შრომით მიგრაციაშია ჩართული და სომხეთის გზით რუსეთში დასაქმება არის ის ძირითადი შემოსავლის წყარო, რომელიც ადგილობრივ ოჯახებს აქვს. ჩვენ უნდა წარმოვიდგინოთ ის ძალიან მძიმე პერიფერიულობა და ყოფა, რომელიც ჯავახეთს ახასიათებს. პირველ რიგში უნდა ითქვას, რომ აქ არის ძალიან მძიმე კლიმატური პირობები და გეოგრაფიული დაშორება სოფლებს და ცენტრს, რეგიონსა და თბილისს შორის, მათ შორის არის ძალიან ცუდად განვითარებული ინფრასტრუქტურა, განსაკუთრებულად შორეულ სოფლებსა და ცენტრებს შორის და ეს გეოგრაფიული განფენილობა და ძალიან მძიმე კლიმატური პირობები აი ამ დიდ რეგიონს წირავს, შეიძლება ითქვას, სიღარიბისთვის. ამ რეგიონში დასაქმების ადგილები, ტურიზმის ინფრასტრუქტურა თითქმის არ არის განვითარებული და სოფლის მეურნეობა ის ძირითადი სფერო, სადაც მოსახლეობის დიდი ნაწილია ჩართული, თუმცა ჩვენ ვერ ვიტყვით, რომ სოფლის მეურნეობა აქ არის პროდუქტიული. მაშინ, როდესაც სამხედრო ბაზები ამ რეგიონიდან გავიდა და სამხედრო ბაზები ეს არ იყო მხოლოდ პოლიტიკური საკითხი, მას ჰქონდა ეს ეკონომიკური და სოციალური განზომილებაც, იმიტომ რომ ადგილობრივი მოსახლეობის ძირითადი ნაწილი იყო ჩართული და მუშაობდა ამ ბაზებზე და გარკვეულ ეკონომიკურ გაცვლაში იყო მათთან, მათ ეს წყარო წაერთვათ და ალტერნატიული ეკონომიკური წყაროები სახელმწიფომ არ შეუქმნა და შეიძლება ითქვას, რომ ამ პერიოდიდან მიგრაცია განსაკუთრებულად იზრდება. როდესაც 2008 წლის ომის შემდეგ დიპლომატიური და სხვა კავშირები საქართველოს და რუსეთს შორის გაწყდა, ნამდვილად ადგილობრივი მოსახლეობისთვის გართულდა რუსეთში გადაადგილება და სწორედ ამ პერიოდიდან მათ მოუწიათ ამგვარი ტაქტიკური არჩევანის გაკეთება, რომ მიეღოთ სომხეთის მოქალაქეობა, რომელსაც უფრო ადვილი მიმოსვლის რეჟიმი ჰქონდა რუსეთთან და ამ პერიოდში შეიძლება ითქვას, რომ ძალიან დიდ მონაწილმა ძირითადად მკაცებისა ეს გადაწყვეტილება მიიღო, იმიტომ რომ ქონოდა შემოსავალი. თუმცა 2013 წელს, როდესაც დაიწყო უფრო აქტიური კონტროლი გადაადგილებაზე, ამ პერიოდში მათმა დიდმა ნაწილმა დაკარგა მოქალაქეობა, იმიტომ რომ მათ ორმაგი მოქალაქეობა, ორმაგი პასპორტები დაუფიქსირდათ და ისინი საქართველოს მოქალაქეობის გარეშე დარჩნენ. დღეს იმისთვის, რომ მათ საქართველოს მოქალაქეობა მიიღონ, სჭირდებათ ამ სტანდარტული პროცედურის გავლა, რომელიც ქართული ენისა და ისტორიის ცოდნისა და შესაბამისი ტესტის ჩაბარებას გულისხმობს, თუმცა უფროსი თაობა, რომელმაც განათლება მიიღო საბჭოთა პერიოდში ან ვთქვათ უკვე პოსტსაბჭოთა პერიოდში, მაგრამ იმ ვითარებაში, რომ განათლების სისტემა არ აკმაყოფილებდა იმ ბაზისურ სტანდარტებს, რომ ამ ადამიანებს გაძლიერებულად ესწავლათ ვთქვათ იგივე სახელმწიფო ენა, ან მიიღოთ ხარისხენი განათლება, რა თქმა უნდა დღეს ისინი არიან იმ პოზიციაში, რომ მათ სათანადოდ ქართული ენა არ იციან. ამავდროულად, სწორედ იმის გამო, რომ ეს სოფლები ძირითადად დაშორიშორებულია და კომუნიკაცია, ვთქვათ, ქართულ და სომხურ სოფლებს შორის არის ძალიან სუსტი და არც ადგილობრივი თვითმმართველობა და არც ეკონომიკური ურთიერთობები აი ამ გადაკვეთის ადგილებს ბუნებრივად არ ქმნის, ხო, ეს იზოლაცია ბუნებრივია, რომ ართულებს ქართული ენის ასე ბუნებრივად შესწავლასაც, ხო? ამიტომ ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ჩვენ თავად თემს არ დავაბრალოთ, სახელმწიფო ენის არცოდნა, ხო, იმიტომ რომ ეს არის პირველ რიგში განათლების პრობლემა, რომელიც ამ დრომდეც კი სათანადოდ ქართული ენის შესწავლასა და ხარისხენი განათლების მიღებას ეთნიკური უმცირესობებისთვის, არც საქართველოს სომხებისთვის, არც საქართველოს აზერბაიჯანელებისთვის არ უზრუნველყოფს და მეორე ეს არის ასეთი ბუნებრივი ეკონომიკური და სოციალური ურთიერთობები, რომელიც ასევე იზოლირებულია და ინტერეთნიკური თანამშრომლობის გადაკვეთისა და გაზიარების სივრცეების სამწუხაროდ მულტიეთნიკურ მუნიციპალიტეტებშიც კი არ არსებობს. ამიტომაც ჩვენ ნამდვილად ვერ დავაბრალებთ დღეს ადამიანებს, რომ მათ ენა არ იციან და ამიტომ ისინი იმსახურებენ, თქვათ, მოქალაქეობის გარეშე ყოფნას და ჩვენი მთავარი მოწოდება სახელმწიფოს მიმართ არის ის, რომ მან
ან ადმინისტრაციული პრაქტიკით დარეგულიროს ეს და გარკვეული თაობის, ხო, ვინც აი ამ ეკონომიკურ კატაკლიზმებში მოხვდა და მათ მოუწიათ, ხო, გადარჩენისთვის, თქვათ აი მარჩეონის გაკეთება, მათ მისცეს დაუწესოს გარკვეული შეღავათები გამოცდაზე და უფრო მარტივი ფორმით მოახერხონ მათ ჩაბარება, ან საჭირო შეიძლება გახდეს აი ჯგუფისთვის საგამონაკლისო სამართლებრივი რეგულაციების დაწესება და თქვათ ენის გამოცდის მოხსნა და საშეღავათო პირობებში მათთვის მოქალაქეობის მინიჭება. ფაქტია, რომ დღეს ათასობით მოქალაქე ეს გარკვეულწილად სპეკულირების საგანია, რამდენია ეს რიცხვი. ჩვენ ადგილობრივი აქტივისტები გვევლინებიან, რომ ეს დაახლოებით 10-12,000 ადამიანია, ადგილობრივი ხელისუფლება საუბრობს დაახლოებით 6,000 ადამიანზე. ყოველ შემთხვევაში ეს არის ძალიან დიდი რიცხვი, ხო, მათი არსებობა მოქალაქეობის გარეშე ნიშნავს იმას, რომ მათ არ აქვთ ცნობა მაგალითად საყოველთაო დაზღვავაზე, პენსიებზე, სხვა ტიპის სოციალურ მხარდაჭერაზე, განსაკუთრებულად ჯანდაცვის მიმართულებით, ხო, იმიტომ რომ იგივე კოვიდმა და პოსტკოვიდ ჯანმრთელობის გაუარესებამ ეს ძალიან ძიმე ეკონომიკურ ტვირთად აქცია ადგილობრივი მოსახლეობისთვის. ამავდროულად ეს არის სრული პოლიტიკური გაუცხოების საფუძველი, იმიტომ რომ ისინი არჩევნებში ვერ მონაწილეობენ და, ხო, აქტიური ადამიანების რაღაც დიდი ჯგუფი არის გამოთიშული პოლიტიკური ცხოვრებიდან. ხელისუფლებები ძირითადად ყოველ არჩევნების ციკლში დაპირებას აძლევენ, რომ ეს საკითხი გადაიჭრება, თუმცა ჩვენ ხედავთ, რომ ამ დრომდე, ხო, უკვე რამდენიმე წელია ეს საკითხი გადაუჭრელი რჩება, ძალიან ხშირად აი რუსული ბაზებისა და აქ მოსახლეობის ეკონომიკური ჩართულობის საკითხის გამო უკვე შემდგომში, ხო, აი ამ მაღალი შრომით იმიგრაციის გამო რუსეთში და მათ შორის აი ამ სტატუსების გამო ხშირად ეს რეგიონი მოინიშნება როგორც უსაფრთხოებისთვის პრობლემური რეგიონი, ხო, რომ თითქოს აქ პრორუსული სენტიმენტები მაღალია, რუსეთის მიმართ ლოიალობა მაღალია და შეიძლება ის ფეხ მოსაკიდი გახდეს გარკვეული პოლიტიკური მიზნებისთვის, ხო? თუმცა ჩემთვის ამ რეგიონში აქტიური მუშაობის შემდეგ ძალიან აშკარა გახდა, რომ რუსეთთან კავშირი მეტწილად არსებითად არის ეკონომიკური და ნაკლებად პოლიტიკური. რა თქმა უნდა, ჯავახეთში ან ჯავახეთთან კავშირში ხვდებიან ცალკეული ინტერესთა ჯგუფები, რომლებიც მაღალი ალბათობით რუსული დაფინანსებით და რუსული ინტერესით მოქმედებენ, თუმცა ეს ნარატივები ან საქმიანობა პოლიტიკურ და კულტურულ მხარდაჭერას ადგილობრივ თემში არ გამოირჩევა. ამიტომაც ეს ჭარბი უსაფრთხოების თვალი, რომელიც ჯავახეთზე არსებობს სწორედ ამ რუსეთის შიშებთან კავშირში, მე მგონია, რომ ნამდვილად გადაჭარბებულია. თუმცა თუ აქ აი ეს ბმები შეინიშნება, ეს პირველ რიგში იმის შედეგია, რომ ეს რეგიონი თავად საქართველოს სახელმწიფოს მიერ მიტოვებულია ეკონომიკურად და ეს რეგიონი სათანადოდ მხარდაჭერილი არ არის, ხო? ეს ჩანს, ვთქვათ, იგივე ინფრასტრუქტურულ დონეზე, ეს ჩანს ეკონომიკური მხარდაჭერის დონეზე, ეს ჩანს, ვთქვათ, იგივე პოლიტიკური თვალსაზრისითაც, როცა რეალური დემოკრატიული ცხოვრება ამ რეგიონში გაჩერებულია და წლების განმავლობაში ამ რეგიონს კოიანის კლანი მართავდა ხშირად კრიმინალური და ძალადობრივი მექანიზმები და ეს იყო დაშვებული, ნორმალიზებული და შეწყნარებული საქართველოს ხელისუფლების მიერ. ამიტომაც თუ ჩვენ რაიმე პრობლემები გვაქვს ჯავახეთის რეგიონში, ეს იქნება კულტურული იზოლაცია, ხო, დემოკრატიის არარსებობა, მაღალი შრომითი მიგრაცია, რომელიც აი მიმოსვლას, ხო, აძლიერებს რუსეთთან, ეს პირველში საქართველოს სახელმწიფოს პრობლემაა. აქ შეიძლება შემოვიტანოთ იგივე მედიის საკითხი და საინფორმაციო ამორთულობა ეთნიკური უმცირესობებისა საერთო საკომუნიკაციო და საინფორმაციო ველიდან. ჩვენ ათეულობით ამგვარ ადამიანს შევხვდით, ვისაც არ აქვს მოქალაქეობა ახლა, თუმცა მათ აქვთ ემოციური, კულტურული, ნათესაობრივი და პოლიტიკური კავშირები საქართველოსთან, მათ იდენტობა უკავშირდება საქართველოს და ძალიან სამწუხაროა, რომ თქვათ აი ამ ემოციას და ამ იდენტობას დღეს ამდენი ხნის განმავლობაში ამ პრობლემის გაჭიანურებით საქართველოს უგულებელყოფს. და რა თქმა უნდა, მათთვის მოქალაქეობის მიცემას გარკვეულწილად ეს დასაბუთებაც აქვს, ხო, ძალიან მნიშვნელოვანია, რომ თქვათ ეს ათასობით ადამიანი შენ გააფორმო როგორც საქართველოს მოქალაქეები, ჩართო, მხარი დაუჭირო, მათ წუხილებს უპასუხო და ამით გარკვეული ხელჩასაჭიდი აღარ შექმნა, ხო, სხვა ინტერესთა ჯგუფებისთვის ამ თემით სპეკულირების. ამიტომაც თუ თქვათ თუნდაც უსაფრთხოების პერსპექტივიდან ვიაზროვნებთ, ხო, რა თქმა უნდა, მათთვის მოქალაქეობის
მინიჭება ძალიან მნიშვნელოვანი სახელმწიფოებრივი გადაწყვეტილება. თუმცა რატომღაც ეს საკითხი არის გადავადებული, ამ საკითხზე არანაირი ცვლილება ამდენი ხნის განმავლობაში არ მოხდა და არც რაიმე რაციონალური დასაბუთება არსებობს სახელმწიფო მხრიდან, რატო არ ხდება ამ საკითხის რეალური გადაწყვეტა. პირველ რიგში ამ საკითხზე კითხვებს პასუხი უნდა გასცეს იუსტიციის სამინისტრომ, რომელმაც რა თქმა უნდა მოქალაქეებთან დაკავშირებული სირთულეები და დილემები უნდა შეისწავლოს და გამოსავალი ნახოს და ხედვა მთავრობასა თუ შესაბამისად პარლამენტს წარუდგინოს, თუმცა იმის გამო, რომ მაღალი ალბათობით ეს საკითხი თუ ეს ადმინისტრაციული პრაქტიკით არ გადაწყდა საკანონმდებლო რეგულაციებს და ცვლილებებს საჭიროებს, მაშინ რა თქმა უნდა ეს პარლამენტის საგანიც არის. ძალიან სამწუხაროა, რომ სწორედ იმის გამო, რომ აი ჯავახეთში ეს პოლიტიკური ცხოვრება ძალიან სუსტია და მათ შორის პოლიტიკური ოპოზიციის ინტერესიც ამ რეგიონის მიმართ ძალიან დაბალია, მათი აქტივობა, ოფისები თითქმის არ ჩანს ხო ამ რეგიონში, საბოლოოდ ამ ხალხს არ ყავს რეალური წარმომადგენლებიც პოლიტიკაში, რომლებიც მათ წუხილს და საჭიროებას დღის წესრიგში დააყენებდა და დაძრავდა ამ თემას.